დანიელ ხახიაშვილი დაიბადა 1925 წელს ქალაქ ონში. 1970 წელს დაიბეჭდა მისი ლექსების პირველი კრებული მოლოდინი. 33 წლის მანძილზე ხელმძღვანელობდა ონის რადიო მაუწყებლობას. აქტიურად იყო ჩართული მრავალ საზოგადოებრივ საქმეში. გამოცემულია მისი ლექსების 12 კრებული. მისი ლექსები, რომელთა ძირითადი თემატიკა საქართველოს, მშობლიური კუთხის, ქართველი ხალხის სიყვარულია სისტემატურად იბეჭდებოდა ქართულ, შემდგომ კი ისრაელის ქართულენოვან პრესაში. 80 წლის იუბილის აღსანიშნავად ისრაელის ქალაქ ბერშევას მერია მისი რჩეული ლექსების ერთტომეული გამოსცა. პოეტური კრებულების გარდა მას ეკუთვნის ილუსტრირებული პატარა წიგნიც. ქართველ ებრაელთა ცხოვრება აშკელონში. ონში გახსნილია დანიელ ხახიაშვილის სახლ-მუზეუმი. ბატონი დანიელი გარდაიცვალა 2015 წელს, 90 წლის ასაკში. დაკრძალულია ქალაქ ბერშევაში, ისრაელში. ღამე მთაში ჩაიმუხლება მთებში საღამო, ჩამუქნებიან ხევში ჭრდილები, აიშელებიან ღამით სალაშქროდ, ფიჭვები ხანჯლად ამოწმილები. ფიქრს მიეცემა მთა ბუმბერაზი, თმა შევერცხლილი ზამთრის ჭირხლებით. კათენებამდის გაშლილი რქებით აბურთავებენ თვალის ჭიხვები. ალო გულისტოდი, როგორც ფრინველი ფანჯარას ყურთის. ჩაუცვამს ტანზე თეთრი სამოსი დამზე, ყვავილებს ბუტკოს უცნის. ალო გულისტოდი, იბრიძებს ჭადა მეძახის კორდი და გაზაფხულის გაშლილი მხრებით სულში მეჭლებავით ქარაშვილი. შემგთალიდი, ვინ ხარ? ვინ მოდის? ისკისებს ისევ ალო გულისტოდი. მე გეძახოდი. თუ ერთხელ ნახე ეს საკრიალა, ეს ყე, ეს კოდი, ეს მთა, ეს ხევი, მე მშვიდობით გულო, ამ სილამაზეს ვერ შეედებ. ან როგორ დათმობ ამ სილამაზეს, თამთაზე რო დგას, სართული. ფერთა სიუხვე მზერას მოგტაცებს ცისარტყელებით გადახაზული, წახვარ, სად გაიქცევ, დაეძინებდა სიზმრად გეწვევა, სიყვარულისგან დაიმეწყრები გული ტრფიანით დაგელეწება, სიყვარულიდან რგმას ბერენდის, შობენ ბუნებას იალერსები, ვერასდროს ვერ შეერევი, მიწას, რომელშიც გიდგას ფესვები. მიტომაც გამოგიარე ხალხურტონზე. ღიმილიანი სახე გაქვს და თანაც გული კეთი. მე მაინც მიგვირს, რატომ ხარ შენს გულში გამოკეტილი? იქნება ზევდა ბევრი გაქვს, იქნება რამდენ გაწვალებს. ან თუ მისიმე ცეცხლის წვალს მითხარი შენ გენაცვალე. შენი დანახვა მომიტან, მიტომაც გამოგიარე, უკვდავების წყალს მოგიტან, ოღონდ შენ აღადია. ხან სისარტყელას ლურჯი ქამარით, ხან მოელვარე მზის გაშლილ დროშად, ყალბზე შემდგარი ნომის ფაფარით, თავზე დამყურებს ამაყი შოდა. ახლოს ვარ მისი მზერით ვითვრები, შორს ვარ და მაინც ოცნებით მოჩანს.
ჩემი ფრთები და ჩემი ზვირთები, ჩემი სიმაღლე, ეს არის შოთა. შუა ზამთარში, ყინვაში, ქარში, თითქოს და მკაცრი ზამთრის ჯინაზე, მოხუცი გლეხი, ონის ბაზარში, აბაკუნებდა ფეხებს მიწაზე. რაჭველი გლეხი, გულით კეთილი, ვისაც საფიცრად სოფელი ჰქონდა დღეს, უილაჯოდ ჯანი გატეხილი, თავის მარჩენელს ხიდი და ძროხას. სოველი თოგი ეჭირა ხელში. თვალს ადევნებდა ნაცნობ დამნახველს, რადგან იცოდა იგი და იგი ძროხასთან ერთად გლეხობის სახეს. არადა რაქანს, როგორ უშველოს მშობლიურ სოფელს შვილებით ყოფოს. ნუ თუ ამაოდ წყალობს და მცდელობს, უნდა წავიდეს ბოლოს და ბოლოს. უნდა დატოვოს სახლი, ვენახი, ეზო, სათიბი, ბაღი და მანა. ნუ თუ ქალაქი მიტომ ეძახის, რომ დებერ გულზე დაარტყას დანა. ფიქრებში წასულს აჭრევს ასაბი. ტიალი ფიქრი ძლის მოიშორა. გათავდა. ხვალვე წავა ქალაქში. თითქოს იყო და არა იყო. ყაზარი ბოლომდე შემოგვიჭა თოგი და კურტანი, შენთვის უწვიმა, შენთვის სულქარია. რაჭაში ზაფხულში ბევრია სტუმარი, ბარგის გადამტანი შენ ხარ ყაზარია. სახე დაღარული, ენა საბულბულო, თვალები როგორი წყნარია. გზაზე შემოდნები, გზა ვინ დაგისრულოს, ოფლი ვინ შეგაშოროს, შემოხაზარია. თორა ბევრი იცი, მაგრამ რას გიშვების, როცა ყურის შვილები მარგვენ ამარია. რამდენჯერ ასულხარ შკმერში, ფეხში შველი, რამდენჯერ მოგშიმნია გზაზე ყაზარია. წუთის ოფლის სევდა, უთქმელადაც გდებდა, ხან უთქმელმა დარდმა, ხან ბრბომ გადაგრია, ერის წამება შენი გამოხედვა. ერის ცრემლები ხარ, ჩემო ყაზარია. გაცვდა, გზაზე გაცვდა რკინის ქალამანი, ახლა ყველაფერი წარსულ აბარია. ახლა თვალს გარიგებს ქალაქელი გზავის ნეულების ხარ, ჩემო ყაზარია. ორი გროშისათვის როგორი სტრაფოდი, ახლა მოედანზე ტაქსი ბაზარია. არავის სჭირდება ეგ დამპალი თოგი. დრო შენს დაგაწვევა, ჩემო ყაზარია. ო, როგორ გიყვარდა ღვინო და არაი, სასმელ რა გამორებს თავზე საყარია. საცა ამოვა შენს ქერცზე ბალახი. საცა დაისვენებ ტანჯვისგან აზარი. წუხელში ზმაში საქართველო ნახე, წუხელის რაჭაში ვიღავი თითქოს ვაიმე, ვისაც კი დაუძახე, ხმარი გამცა, ვეღარავინ მიცნო. ხმამაღლავე ძახდი ჩემსი ჭაბუკეს, არავინ ისმენდა ჩემ გულწრფელად ძახის. მერცხავს დამგრეოდა ერგოზე გუდე, ხარით ბრალდა ჩემი ხის სახლი. ჩიშკარს ევაწექი და ვეღარ დავაგე, უნდობლად
მიცხრდა ეზო ცრემლი მორეოდა სისხლის პერვადებს განაუბრალობდა განაუნიზეზო სიცხისგან ენა მიშრებოდა ეზოში მღეროდა წყარო გოგონა გამოვიდა ჩიქა მომაწოდა მივიძიო უცნობო მგზავრო ჩიქაში ლაჟავდი ცეკობდა ლურჯი შუბს სანიდა ამაღიშოდა სურათი თუ გაცოცხლდა ფიქრობდი გულში შოდას სურათი უბში მქონდა რიონია შოდას ღეროლა ისე დამზეუგოცნდა პაპას ჭიშკარდაგედი ეზოს დამვიდე დუმილით გაუცქეროდი დაბას რა ხოსილო ჩემი ნაუკუნარი ჩემი სიყვარული და ტკბილინამა რა გვარიველა ჩემი სახლის კარი ნუ თერავიცნა ესგანა ნუ თუ ისერმა რა ცერები მაბინა არ მარაფალაშო გამაგრაბინი შენ მოვაშკაცი ხარ ჩემო საქართველო სიზმარში ცუთით მაინც შემიერიგები მერე აფინდიდა კახში წავიშინე შემჩამოიხიე სახე ასე მედერგე დავიძინედა სიზმარში საქართველო ნახ